გოგებაშვილი, რატომ დავიწუნათ? უკეთესი რამე შევქმენით, რითაც შესაძლებელი იყო პირველ კლასელებს ესწავლა. აი, ეგ ახლა რო ვიტყვი, ხომ დამაბიჯეთ ფეხი იმ დროზე პიონულ ადგილას, არა? არა. მე არ შევარ საყუდერს არ ვამბობ. მაგრამ მის მინდა ვთქვა, რომ ილია როგორც მაშინ ჰქონდა დროშად, სულ და დროშად ყავდეს. გოგებაშვილი თუ გინდოდა როგორც მცველი ყოლოდა ჩვენ მაშინ, ეხლაც მცველი უნდა იყოს, იმიტომ რომ იმისი დედაენა, უბრალოდ პრინციპი დედაენის შედგენისა უნივერსალურია. სოფლიოზე ეგეთი პრინციპი არ აქვს. იცით რა მინდა გითხოთ, ეს შეცდომა თუ დანაშაული, რომელსაც შეგნებულად ჩადიან თაობები. იმიტომ რომ ხალხი გაერთობითო და სიახლე და ეს სიახლე ვერ დაინახა. პედაგოგიაში არის სიახლეები, წერის სწავლებაშიაც, კითხვის სწავლებაშიაც არის სიახლე და სხვა კურსების სწავლებაშიაც, მაგრამ მე რო ვკითხულობ ჩვენ სახელმწიფოებს, რაც ახლა ჩვენ ბავშვებს არის გამოცემული, არა, იმ სახელმწიფოებში აღრეულია სიახლის გაუგებრობა სრული და გოგებაშვილის სასაკვე დაუნახაობა. გოგებაშვილი შეიძლება ციტატი იცოდე, მაგრამ მოძღვრება არ იცოდე. ციტატს შრომაში მოიტანა, რომ შენი თქვა უგუნური აზრი დაადასტურა, ვითომ გოგებაშვილმაც ეგეთი აზრი გამოთქვა, მაგრამ სიღრმისეულად არის. ხო, მე ვიცი გოგებაშვილი. მე 10 ტომი ვიცი გოგებაშვილის, იმიტომ რომ სწავლობდი, იმიტომ რომ ჩემს არავის არ უნდა ეთქვა, შენ გოგებაშვილს უარყოფო. ხო. აი ესე გოგებაშვილი, აი ესე რომ ვისაცყობს ამ დანაშაულის ჩადენა? აი რუსთავის არ იყო დიცავერე მოკლენთ ხელათ აქვთ ხოცვა ნადირთან ჩირათაო. ასეთ სახელმწიფოში გაკეთება ადვილია. მართლა. დაჯეგის სახლში თქვენს ახლა რომ მოიცალოთ და თქვა გინდა თორა სახელმწიფო გავაკეთოთ, გონიათ არ გამოგივათ. გამოგივათ, მაგრამ ახლა თუ მე მომცემ შეფს შეფასებლად, შეიძლება პროფესიული შეფასება მივცე და არ მოგეწონა. სახელმწიფო არ გამოდის, მაგრამ ვისაც ეს პროფესიული შეფასება არ აქვს, ის რა უჭერს, ესაც კარგიაო. აი რა უჭერს, ესაც კარგია. ასეთ სახელმწიფოში არის იქადა. რა თქმა უნდა გოგებაშვილის სუნი მათ არ ასდით. თორე გოგებაშვილის სახელმწიფოში ლოცვებიც იყო შესული. აი თქო რომ გითხეთ არა რელიგიაო. მე დამავიწყდა მეორე მიდგომაც მეთქვა რელიგიურობისთან დაკავშირებით. ერთი რომ იყოს რელიგიური საფუძვლები. ანდა რელიგიათა საფუძვლები. რომ ადამიანში თანხობა შე ჩამოყალიბდეს სხვა რელიგიების მიმართ, არ იყოს ეს უნდობლობა და თითქოს და მე კარგი ვარ და შენ ცუდი ხარ, რადგანაც სხვა რელიგია აქვს. მაგრამ მეორე, მე თუ მორწმუნე მასწავლებელი ვარ და თუ დღეს სათელი დაუნთებ ვიღაცას, მე რჩემ ხათთან ვილოცე და მე სკოლაში გავიქეცი, სად წავიდე სათი მცნება, რას დავკივი ამბავს კაცო. რას ვეცავ ეცახ და აბა გამოდე შენ და აბა შენ ორიანი და ვიღაცა კიდე თვითკლავამდე მიმყავს ისე და მე გავიქცევი და ღმერთს ლოცვას აღულე. სად წავიდე ეს ლოცები? აი მეორე მიდგომა რელიგიების სადმე ეს არის. მე უნდა ვიჯდე თქვენს წინაშე ჩემი რელიგიური რწმენებით. პრაქტიკა. გიყვარდს მოყვასი შენ და ვიზივარ თქვენთან. მიყვარხარ, რა თქმა უნდა, ისაც ლამაზი ქალი ხარ და არა და გარდა ამისა ადამიანი ხარ ჩემთვის. ხვდით მოვლენილი. თქვენ თუ ლოცულობთ, რომ აბა დააკვირდით ხანდახან რაღაცა გინდა აღავლინონ და მაგრამ ამ დროს ერთი გაგხსნე, მეორე გაგხსნე, მესამე და ენაკი ლოცვას ჩააბულულებს. ნუ 54 სიტყვა და იტყვი იმას და ჩა ლოცვაკი არ წინდა. ლოცვა ხომ ღმერთთან, ჩემთვის პირადად ღმერთთან საუბარია და არა დაზეპირებული ტექსტი. ღმერთთან საუბარი. გულწრფელი საუბარი დიქ აღარც საცხები გაგახსნდება ღმერთს ამბობ შენს სიხარულსა და შენს გაჭირებას და შენ სურვილებს გამოუცხადე მას პატიებასაც თხოვ თუ შენდობას რა ვიცი მე თვალებ დახუჭული იქნები ჩაგეიტები ჩაიკეტები შენს ოთახში როგორც ქრისტემ თქვა ეს ზოგადად სასწავლო პროგრამა მოგწონთ თუ არა დაწყებითებს რაც შეეხება გავარკვიეთ შემდგომ კლასებზე მოგსალმებით შემდგომ კლასებში ეხლა ჩვენ იმ პედაგოგის მიხედვით რასაც მე ვემსახურები არა უნდა მოხდეს საგანთა შერწყმა, კურსების შერწყმა. ჩვენ ცალკე ვასწავლეთ ფიზიკას, ქიმიას, მათემატიკას. ესეთი საგნები რომ და ყველა მეცნიერებას ერთი ფესვი აქვს. ეს სამყაროს ერთი სურათია და ჩვენ ამ სურათში აი დეტალები ამოკრიფეთ, არა? და როგორც პაზლები, აი ისე ვასწავლეთ ბავშვს და ბავშვი მთელი არ იცის. ამრიგად სინთეზი უნდა დავანახოთ ბავშვს, სამყაროს მთლიანობა. ხო? ეს არ მომწონს ამ დაკოცმაცებულ საგნებში. ჩვენ ცადეთ ეს გავუკეთებინა და ბევრგან მე დიდი მიმდევარი ბევრი მყავს მიმდევარი და ათასობით არიან ისინი. ხო და ბევრგან ეს ჩვენი პრინციპები მოქმედებს. იმიტომ ეს პედაგოგა აქვე გავაგებინა ხელმძღვანელებს თორემ განასხვაგანაც გაუგებრობა ესა. ან სხვა ქვეყნებში უფრო მისაღები გახდათ თქვენი მეთოდები. მე და ჩემო მეუღლემ
2000 მასებელი მოუმზადეთ. გამიგეთ? მე მინისტრმა მიგვიწვია და დაგვაჯილდოა ჩვენ ორივენი ამ დისამში მეკითხე თქვენ მეთქი გასვა აგერ შენგენის ზონაში ხარ და ევროკავშირში და რათ მიწოთ მე სემინარებისთვის თქვენთან როცა შეგიძლიათ ნებისმიერი მოიწო და არც ფულის გადახდა დაგჭირება თემატის თვითონ გადაუხდენ რამით რა ეჩეთ ამ ქალმა პროფესორმა განათებულმა ქალმა ეხლა მგონი სეიმის წევრი არის დიტო ლატვია ოთქო პატარა ქვეყანაა თუმცა იმ სამში დიდია მაგრამ პატარა ქვეყანაა და ჩვენთვის ყველა ბავში ეროვნული ღირსებაო და განციო თუ მე იქიდან მოვიწევდი ხალხს შემიძლია რა თქმა უნდა ისინი კიდე გვაძალებენ ამას ისინი ტექნოლოგიებით მოიდოდნენ ჩვენს ბავშვებს და თქვენ მოდიხართ სულით თქვენ პიროვნებას გვიზრდით და ისინი მეხსიერებას გაუძლებენ ჩვენს ბავშვს აქვს ამას განსხვავებაო საიდან იწყება პიროვნების აღზრდა ბავშვის აღზრდა ვიდრე ბავშვი ჩაისახება მანამდე იწყება როგორ მოამზადებს ქალი თავის თავს დედობისათვის მისცემს თუ არა სამპირობას ცას აი სანდას ბავშვნა მოვიდეს რომ ოღონდაც უფალო მომეცი ბავშვი და მექნება იმდენი დრო რამდენიც საჭირო მისი გაზრდისთვის ეხლა ყველა ჩვენს დრო არ ამაკ დრო არ ამაკ და თუ დრო არ აგაკ რად გააჩინე კაცო დრო არ აგაკ მაშინ ბავშვი მიუგდე ვიღაცას ხო ვიღაცამ ხონდა გაზრდის დის თავის გემოთი გაზრდის მაშინ შვილი აღარ არის მაშინ იმდენი დრო რამდენიც უნდა ბავშვს ესე ერთ ოღონდ მომეცი შვილი და მექნება იმდენი სიყვარული რამდენიც ბავშვი შეირდება ზღვა სიყვარული ოკეანე არა და მესამე პირობა მექნება იმდენი მოთმინება რამდენიც დაჭირო ბავშვის აღზრდას ერთი საკლი ახლან დედას მეორე და მესამეც ანუ ჯერ დედებმა ჩვენი თავი უნდა აღზრდო და შემდგომ დავისვათ რაი რამე თქვით აი ეგ არის ჰუმანური პედაგოგიკის კანონი ჭეშ აღზრდ ჭეშმარიტება საკუთარი თავის აღზრდაშიაო დრო ახსენეთ, სავარაუდოდ ძიძების ინსტიტუტის მომხრე არ ხართ. ძალიან ბევრი ბავშვი ეზრდება დღეს ძიძასთან. სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ დედებს დრო არ აქვთ. არის ეს პრობლემა რეალურად პიროვნების აღზრდისთვის და ჩამოყალიბებისთვის? რა თქმა უნდა, არის შემგარო. ეხლა აი ეს თაობა, რომელიც მოდის, ინდიგო დიწოდება. ინდიგოს ეძახიან, ვარსკვლავენებს ეძახიან, გარდამავალს ეძახიან, კრისტალურს ეძახიან, ეს სხვა თაობა. მე როცა ექსპერტი დავიწყეს, იყო 60-იანი წლების დასაწყისი, მაშინ ბავშვებს ეძახდნენ აქსელერატებს. მე გავიდა 7-8 წელიწადზე და ეს ტერმინი გაქრა. ბავშვები მართლა აქსელერებულები იყვნენ, დიდები იბადებოდნენ, მაღლები იზრდებოდნენ და ტვინიც დაჩქარებული ჰქონდათ. ამიტომ მივიღეთ 6-იანი ბავშვების სკოლაში. აქსელერება გამოიჭეს. რა მოგვიტანეს აქსელერატებმა? და მობილური მოგვიტანეს. კომპიუტერი მოგვიტანეს, ინტერნეტი გაგვიხსნეს. ეს გააკეთეს აქსელერატებმა. იმათ მოიტანეს, თაობა მოიტანა ესა. ჩვენ რო ყველა ბავშვი გაგვივითარებინა, ან უმრავლესობა, დღეს კიდევ 20-იან წლებში კი არ ვიქნებოდით. 20-ზე 40-იან წლები იქნებოდა ის რაც 50-იან წლებში უნდა მოხდეს ჩვენ ცხოვრებაში და 50-იანში. დღეს გვექნებოდა ეს. და რას მოგვიტანს ინდიგო თაობა? ეგრეთ წოდებული ინდიგო თაობა. ახლა მოვიდა ინდიგო თქვენ. ინდიგო არ ახართ არც ისა თქვენ და ხართ კარგი მომხმარებელი მეც მომხმარებელი ვარ სადაშორის გემონებით ავირჩე იმას რაც მინდა და სხვა ეს ინდიგოები რას მოგიტანს არ ვიცი მათში ბევრი ნიჭია ძალიან ბევრი ნიჭია ქართულისაც ნიჭერები ვართ ვიძახთ მაგრამ რამდენი ნიჭიც ახლა არის არზე საქართველოს და სოფლის რამდენი ნიჭი არ აქვს ბრავალმხრივი ნიჭერება თანაც ეს ბავშვი მოუსვენრები არიან მოუსვენრები აი უყურეთ რა შეიძლება ბავშვი მას დაარქვეს ჰიპერაქტიური არა და ამით მას უნდა ასე ვთქვათ ხელი დაიბანეს ჰიპერაქტიურად მაშინ ცუდია ბავშვი წადა მოუარე მშობელს და მე გაგიზრდი მაგრამ ბავშვი მართლაც აქტიურია მაგრამ ჰიპერია თუ არა ჰიპერია ეს იმითი ვარ რომ თვითონ მასებელია ძალიან პასიური პასიურ მასებს რა საკურია აქტიური ბავშვი ზედმეტად მოეჩვენება ხომ მაგრამ თვითონ მასებელი და იყოს აქტიური შემოქმედი ხომ მას ბავშვი მოვიდა ახალი და პედაგოგი დახვდა ძველი. და რა უნდა მოხდეს? ლაი ბავშვი ახალი და ზეუნდან ძველ პედაგოგს ვა. ხო უნდა მიწვის რა მოხდეს, არა? დააგროს ბავშვი ამ პედაგოგიკას. ვოთ ამი აი რატომ ვერ უძებენ მასშტაბებლები ახლანდელ ბავშვებს. ხო? და კიდეც მოხდება ბევრი უბედურება, მერქნა დაგვიფაროს ამის საკ, მაგრამ თუ მასშტაბებმა და სკოლის კოლექტივმა აზრები არ შეიცვალეს ბავშვებს დამოკიდე როგორ დამოკიდება იქონიან ბავშვთან კიდევ გამეორდება ბევრი უბედური შემთხვევა.
ქართველი დედის ფენომენი, მითია თუ რეალობა? მე მგონია, რეალობას უფრო დავარქმედი, იმიტომ რომ ილია ჭავჭავაძის ფრაზა მახსოვს, ისე აღზრდა შენ შვილის სულიო, ქართველებს განსაკუთრებული მგრძნობიერი დამოკიდებულება აქვთ შვილების მიმართ. და ეს უფრო გაფაქიზებული იდეა არის შენ ცხოვრებაშიაც. ბავშვი ბავშვს რა დაუტოვა და ბავშვი როგორ გავზარდა, თან ერთი მხრივ ბავშვი ასე ყავს ჩაკუტებული როგორც გალიაში, რომ არ გამექცეს, არ გამეპაროს და ვზრდით გალიაში. მე როცა გამოუშვებ, ფრენა აღარ იცის კარგი. იცით რა არის ჰუმანურობა? ჰუმანური არის ჩვენ ჩვენთვის ის, ვინც გაგვიცინებს, ცუცს არ გაგვიკეთებს, შეიძლება კარგი გაგვიკეთოს, შეიძლება ხელი გამოგვიწოდოს და დავრქით იმას ჰუმანური და ამიტომ დავკმაყოფილდით. და ჰუმანური აზრაც ესა გონია. ჰუმანური აზრი სიდამდეში რა არის? ბავშვმა თავისთავი ეძიოს, ვინა ვარ, სიდან მოსულვარ, სადა ვარ, წავალ სადა ვარ. აწმყო შობელი წარსულისაგან არის შობელი მომავალის. თუ მე ბავშვი ამაზე ჩავაფიქრე და ნელა-ნელა უნდა ჩავაფიქრო, ნელა-ნელა წვეთ-წვეთობით არა, უცბად რომ დღეს გამიგებს მე 6-წლიანი ბავშვი და ვერ თუ 15-წლიანი გამიგებს, მე უნდა ჩავაწვეთო ნელა-ნელა-ნელა, რომ მაშინ უზნეს არ იყოს განწყობა აღმოაცენო საკუთარი თავისადმი ინტერესისა, რითი მოვედი მე ამ ქვეყნად. დღეს თქვენ შვილიშვილთან ერთად მუშაობთ? ეხლა შვილიშვილთან და შვილთანაც ერთად, პაატა ამონაშვილი და ნინო ამონაშვილინო ჰუმანური პედაგოგის ცენტრი დააარსა თბილისში და ამავე დროს პრეზიდენტი არის საქართველოს ჰუმანური პედაგოგის მოძრაობისა. ხო და ასეთი ცენტრები ჩვენ ბევრი გვაქვს. ლატვა, ლიტვა, ესტონეთი, ჰუმანური პედაგოგის ცენტრები რესპუბლიკური, უკრაინა, უკრაინაში ძალიან გავრცელებული ეს პედაგოგიკა სახელმწიფო დონეზე. გამიგეთ? სას ექსპერტული ისენია პლაშატკებს ძახიან ბევრი გახსნით სახელმწიფო დონეზე და ჩემი მეგობრები ხელმძღვანელობენ ამ საქმეს. ყაზახეთი, ყირგიზეთი, ბელორუსია, გამიგეთ? ფინეთი, უნგარეთი. სხვაგან უფრო დაფასებულია ვიდრე ჩვენთან. ყაზახეთის მინისტრმა სპეციალურად თხოვა მომწერა წერილი, რომ თუ შეიძლება აქ ჩაატარეთ საერთაშორისო პედაგოგიური კითხვებიო. და აი მომავალში სამ წლის 20 წლის მარტში ჩატარდება 19 და საერთაშორისო კითხვები. ხედავთ, ყოველწლიურად ტარდება კითხვები 9 წელი. დიდი ისტორია აქვს. ხო. ოცნებას გაგიხსნით, რომ მე 20 ახუნა ჩავატარო. თქვენი სკოლა თუ გაგიხსნიათ, აი კერძო სკოლა, თქვათ, სადაც შეიძლება მშობელმა შვილი მოიყვანოს და უკვე უშუალოდ არავიზე არ იქნებით დამოკიდებული. საქართველოში. სკოლები ეს უნდა ნახოთ რუსეთში, უკრაინაში, ყაზახეთში, ჩვენი სკოლები არსებობს კერძო. ეხლა შედეგები როგორი არის ამ ყველაფერი ამის? ნაირნაირი შედეგები ჰქონდა ჩვენ მოკრებილი სხვადასხვა დროს. ერთი როგორია აკადემიური წარმატება. როცა ჩვენ ამ ექსპერიმენტს ვატარებდით თელავის რაიონში, გურჯაანის რაიონი გვერდით ჩრდილოდაც ვერ დაუდგებოდა. გამიგეთ? ისე კი დონე იმდენად მაღალი იყო, ეხლა თუ ნიშნები გაინტერესებს, ჩვენ ნიშნებს არ ავწერით, მაგრამ აქ საშუალო ნიშანი იყო 4.2 მილიარდი და იქ 3.5 თუ 6 მილიარდი. ხო? აქ მედლოსებს რაოდენობა 3-ჯერ 4-ჯერ მეტი იყო, ვიდრე გაიშიადარეთ იგივე წლების 60-70-იანი წლები და დაინახავთ ამას. მაგრამ რა თავარია, იცით, ეს ჩვენი ახალგაზრდები, რომელსაც ჩვენ ზრდით, ძალიან აქტიური, სოციალურად აქტიური ახალგაზრდობა გავზარდეთ. თავისუფლად მოაზროვნე. არავზულადე ჩვენ იმას არაფერ არც მათემატიკაში და არც ისტორიაში. აი როცა 9 აპრილის დღეები იყო, გახსოვთ ეს წარსული ისტორია? მე როგორც სკოლის მეცნიერი ხელმძღვანელი, ეს ბავშვი მიყავდა დემონსტრაციებზე. და ისინი აქტიურად მონაწილეობდნენ ყველაფერ ამაში. გამიგეთ? თითქოს არ უნდა გამეკეთებინა ეს არა ფაქტიურად. მაგრამ მიყავდა, იმიტომ რომ გრძნობდი, რომ ეს სჭირდება. ახალგაზრდასაც სჭირდება ეს, რომ თავიანთი ქვეყანა გაიცნობონ და გაითვისონ. არ გეგმავთ რომ სკოლა გახსნათ? ამაზე ვოცნებ მე და მე ჩემი სახსრებით არ შემიძლია ეს გავაკეთო. არადამ პირდება ერთი დიდი ბიზნესმენი რუსეთისა. არ მინდა გვარი ვახსნა იმისიც, იმიტომ რომ რა ვიცი, საყუდური არ გამომიდეს, რომ მე შენ უნდა შეგექმნა სკოლა, როგორიც არ არსებობს. უნდა აგიშენდეს საქართველოს შეგეთ სკოლა, მაგრამ ჯერ არ უშენებია სკოლა. მეორე პირდება, დედის ყოფა ყველაზე დიდი გამარჯვებაა. ამას განვიხილავთ ყაზახეთში. აქ საქართველოსში განვიხილავთ კიდევ სიყვარულის, როგორ უნდა გვიყვარდეს ბავშვი. ჩვენ გვაქვს ამ დროს დიდი ქსელი სემინარებისა. მე მაგალითად ახლა ჩამოვედი იჟევსკში ვიყავი და მე სანქტ-პეტერბურგში იქიდან მოდიო რაკა. მაგრამ წელიწადში მე მაქვს დაახლოებით
25 სემინარი, თვეში 2-3 ყოფილი საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე და მის გარეთ. არა, ასევე ჩემშვილს პაატას. ისაც სახელ ჩამოვიდა მინსკიდან. ხო, აი ასე ყველგან სადაც კი გვეძახიან. რა თქმა უნდა, ბევრი ხალხი მოდის ძალიან ამ სემინარებზე, სხვადასხვა ქალაქებიდან ჩამოდიან. Ну, ჩვენც გვიხდიან ჰონორარში, ამითი ვაშენებთ, აი აქ რასაც ხედავთ, თქვენაგა და კიდევ გიჩვენებთ. ამითი შენდება ყველაფერი ეს, თორემ ჩვენ ფულის სიხარბე არასდროს არ გქონია და არც გვაქვს ესა. არა. აი ეს ამას შეგვიდა დიდი გვაქვს თეატრიც კი კალინგრადში, ჰუმანური პედაგოგიკის თეატრი. გვაქვს ფესტივალები ჰუმანური პედაგოგიკის. ფესტივალები გრძელდება 5-6 დღე, ბავშვებით მოდიან, მშობლები მოდიან იქა და პირდაპირ სცენაზე ხედავენ ამ პედაგოგიკის სიმშვენიერეს, აი როგორ შეიძლება ეს მოხდეს, როგორ აღზარდო, როგორ გაზარდო, როგორ მოეფერო, როგორ და სხვა ამგვარი. რატომ იზრდებიან მოძალადე ადამიანები? რა თქმა უნდა, ვიღაცისთვის ეს ძალიან მარტივი კითხვაა. კითხვა შეიძლება თავის არში მარტივი იყოს, მაგრამ პასუხი სჭირდება, რომელსაც ალბათ ცხოვრებაში გამოვიყენებთ და მე ძალიან არ მინდა რაღაცა ფაქტების რომანტიზება მოვახდინოთ, მაგრამ ის ტრაგიკული ფაქტები, რაც ჩვენს გარშემო ხდება, აღარ განმეორდეს. იქნება პასუხშია გამოსავალი ზუსტად. პასუხი მეც მაგ მაგისი. პასუხი მარტივია, მაგრამ შესრულებაა ძნელი. რასაც ხედავს ბავში, ბავშვობიდან და დიდობაში, ისეთი ხდება. გარემო აზრდა მიმართლებას აძლევს ბავშვის სულიერ ცხოვრებას. შეიძლება ის სხვა განწყობით მოვიდა, იმიტომ რომ როცა ბავშვი ბადება, თავისი მისია მოაქვს თან. მაგრამ ჩვენ ისეთი რაღაცები დავახვედრით, რომ საკუთარი დაკარგა და ჩვენზე გადმოვიდა. არა, რაც დაინახა, ის გააკეთა. სკოლაში ძალაობა არის, საშუალებები არ გაქვს, დაგჟიან, შინორიას მიიტან, დაგჟიან, ხომ საყუდურს გეტყვიან. საზოგადოება მაინცდამაინც არ გესიყვარულება და სხვა მგარი. ბავშვი ძალიან განიცდის დიდის ალერსის დეფიციტს, ყურადღებას. არა, ჩვენ თვითონ ვართ კეთილმოსურნეობის, დამთმობის, მიმტევებლობის ნიმუშები. თუ ეს ნიმუშები არ დაინახა ბავშვმა 1000-ჯერ, რომ ერთხელ თვითონ გამოავლინოს, არ ექნება ეს ხასიათი. თუ მამასა და დედას განათვეყარებათ ბავშვი, უნდა უყარდეთ, ეგ ლაპარაკიც არ არის. ეყარებათ აი ღვთიური სიყვარულით, არა? და მეგობრული სიყვარულით. როცა დედა თავისი შვილისთვის დედობილია და არა დედა. როცა мама ძმა და არა мама. ტყუილი ეს ანდაზა ბავშვი მტრობაში გაზარდება, უყურად გამოგადგება. მიჩვენეთ ბავშვი მტრობაში გაზარდება, მე უყურად გამომდგარი. დასჯას არ ვაღიარებთ ამ დასჯის არც ერთ მეთოდს. რა დამოკიდებულება უნდა გქონდეს, როგორ უნდა მოიქცეს მშობელი, რომ თან მოექცეს ის მიშვილს ისე როგორც მეგობარს და თან კომპიუტერულ თამაშებს მაქსიმალურად ჩამოაცილოს, იგივე ტელევიზიას ჩამოაცილოს. მე მგონი ყველა თან ხვდებით, რომ მავნეზე გავლენა მოაქვს ტელევიზიებს და ამ კომპიუტერულ წინსვლებს მოზარდებისთვის. ხო, ვერი გასართობია ახლა ბავშვის ხობეს შექმნა, რაც ჩემს დროს არ იყო. არა, და ამიტომ ბავშვი ეტანება ამ გასართობებს და მათ შორის აი რაც ახლა თქვენ ბრძანეთ პლანშეტები და ინტერნეტში გამოყრილი ყველანაირი და ეგრეთ წოდებული ინფორმაცია. ეხლა ვინ უყიდა ბავშვს პლანშეტი? მე ხო არ მიყიდია თქვენ შვილის პლანშეტი, თქვენ არ უყიდეთ? თუ მუდმივად გთხოვს ბავშვი? არ უთხარი, თუ შვილი ეს მამნებელია, შეიძლება შენი თვალებისა, ჯანმრთელობისა ჯერდნო იჯდე, ხერხმალი უნდა გამრუდდეს, მე აქ აურებელი ნაგავია, მე თვალები სუსტება მის გამო. გიყიდე მე ამას, არ გიყიდე ამას, აი ყველა საუკეთესო მოდი არჩი, მაგრამ მოდი დავთქვა პირობა. მე ხوار დედა გასოდა მესმის რაღაცები. мама გეხოცება შენ შვილი, ჩემო ჯირფასო. რამე წაღა 9 წელსა ხო? აი ეს გექნება შენ, მაგრამ 200-ზე მეტი ამასთან არ დაჭედა შენ ჯირები. მომცემ ვაშკაცურ სიტყვას. მოდი ხელი ჩავმართვი რა. აი ჯერ დაუთქვათ ეგეთი პირობები გაცო, ეს ჰუმანურია. თუ დაარღო, მე გამიჭირდება უნდა უთხრა ბავშვს. გამიჭირდება, მე თვითონ შენ ხო ვიცი, გინდა ესა და არ მინდა შენზე ცრემლი დავინახო და რაღაც, მაგრამ შენ ბედნიერების უზარმაზარ არ მექნება. თუმცა ჩამორთმევა დასაშვებია. ჩამორთმევა შეიძლება დავამტრიო კიდე შვილი იმდენად მომეძალოს. განცდები მომავლისა, რომ დაგიმტრიესა და აბა აქამდე რა თქმა უნდა მეყვანა ფულს სამხარჯო ამაში. ჩემი წყრა ხელი, სთხოვოს ბავშვს. რომ შემი წყი კი გექნება. არა, თუ მაინც და მაინც არ დამტრო ამუშავ და არც არაფერი. ხომ? მაშინ რა თქმა უნდა მუქარას არ გეთვლით, მაგრამ დედის ცრემლი, მამის თხოვნა, მოთმინება,
და რაც მთავარია, კიდე ვიცით, როცა თქვენი შვილი კომპიუტერთან ზის, ამ ფილმს ნახულოს, თქვა მულტიკებს რო ეძახით, არა იმას უყურებს, ან რაღაცას თამაშობს, ჯერ მშობელი უნდა მიუჯდეს გვერდით, ხო გითხარით, სამი მცნება. იმდენი დრო მექნება და მოთმინება, რამდენიც გჭირდება. ხო? მიუჯექი გვერდით ბავშვს, ერთ ნახევარზე და კითხე, რას ამოშ, მოდი ჩემთან ითამაშე, ერთად ვითამაშოთ. მე და რაღა ვიღასასთან თამაშობ, კაცო. მეც მინდა თამაში ეგეთ, რა საინტერესო ყოფილა, უნდა ჩავყვე. რო ჩავყვები ცოტათი და ერთობლივი ინტერესი გაგუჩნდება, ა მე მოვიგე შენ მოიგე ტოტოტო ის რაღაცა ხდება რა, ერთობლივი ინტერესი გაგუჩნდა. აი მაშინ შემიძლია უთხრა ბავშვ გავკაჩო გიდგენ. მოდი რა იქნება ცოტა შემომჭირდეს თამაშები და გამომყევი ბაზარში, გამომყევი მაღაზიაში, ან გამაკეთებინე ეს ფარდები ჩამომაკიდნი, ან რაღაც არ ვიცი. არა? თუ ეს კავშირი დავამყარე ბავშვთან. რომ იმან დამინახა მე რომ მე მეყურება კაცო იმის თამაშები და თვითონაც მიდეს თამაშები. ვითომ. არა? პედაგოგა ხელოვნება. არა? ბავში გამომყვება. პედაგოგად უნდა დაიბადო თუ შეიძლება რომ ისწავლა. ვინ დაიბადებ, ვინც დაიბადებ პედაგოგი იმას ვეძახით მასწავლებელი, ღვთისმოვლენი მასწავლებელი რუსები თქვენ ადბოგა. არა? ღვთისმოვლენი მასწავლებელი და ასეთები შეშეთები არიან. პედაგოგები და შეიძლება გახდე და თანაც გახდე საუკეთესო პედაგოგი. იმიტომ რომ თქვენ ხართ თუ მე ვარ თუ ყველა ახლა დაბადებულ ბავშვ თან დახვება პედაგოგიების აუცილებლობა. იმიტომ რომ ყველა უნდა გახდეს დედა мама და თუ დედა და мама დედა და мама პროფესიებია პედაგოგი პროფესიებია ხო ხომ და დაარიგო შვილი კომპიუტერს არ უყურო ან იქ არ წახვიდე ან ეს გავაკეთოთ შემომეშველი ამაში ხომ და რაღაც კი მოუწოდო და რა დავარქვა ამ ურთიერთობას ბავშვთან პედაგოგიკა კიდე 1000 ჯერ მითხარით რომ მე არა ვარ პედაგოგი მე ექიმი ვარ მე ინჟინერი ვარ კი ხარ ინჟინერი მაგრამ ექიმის პედაგოგი უნდა იყოს პაციენტთან ყველა თანდაყოლილი პედაგოგი და ზოგიერთი მე პროფესიული ხდება პედაგოგი ვთქვათ მე პროფესიული პედაგოგი გავხდი ხო? მაგრამ თანდაყოლილი პედაგოგი ყველა და თქვენც რომ ეხლა გიჭრთ აი ბავშვმა დააშავდა რა უნდა უქნა მეთქი თქვენც კი ამისთვის და ესე უნდა მოიქცე რომ ეს რატომ ამისთვის იმიტომ რომ პედაგოგიკა თქვენი შინაგანი ბუნებაა არა შეიძლება შეგეშალოთ ა რეკომენდაციებში მაგრამ თვლით რომ შეგიძლიათ ამაზე ელაპარაკოთ ფიზიკაზე ვერ ელაპარაკებთ ასე ქიმიაზე ვერ ელაპარაკებთ ხო? რა თქმა უნდა მაგრამ თუ ბავშვი ცელკობს და რა უშულო მეთქი რო ვკითხო ვიღაცას მას იმცას რომ მეტყვის. გაულაწუნე და გაჩერდებაო. ხო? აი ასეთი ეს პედაგოგიკა, მაგრამ საზოგადოებაში გახდე კაი პედაგოგი. იზრდება ძალადობის ხარისხი საზოგადოებაში. საქართველოში მატნობს ძალადობა. არასდროს არცერთი პრეზიდენტი არ მოგწონს, ყველას ვამხობთ. არცერთი ხელისუფლება, არცერთი ქმედება. რა არის საქართველოს? ჩვენ ვიჩე და არ გადის ეძე ჩვენ უკვე არ მოგწონს და ვამხობთ. არა მე არასოდეს ხელისუფლება თავის ხალხს არ უმართლებს. როგორ ნატურს ნატურად აიყვანენ ხოლმე და დასვამენ რაღაცა მაგალმებს და მე გაივდის ორი წელიწადი და ხელისუფლება არ უმართლებს თავის ხალხს. ხო? აი ეს გაუთებელი კმაყოფილება რას ყოლა გადადის მე შურშიაც გადადის, პრობაშიაც გადადის, დაპირისპირებაში გადადის და ახლა ქართული ხალხი განა რამდენი ვართო ერთმანეს უპირისპირდებოდა თანაც ხუთნაირი დაპირისპირება ქონდა. შეიძლება ეს იყოს სუიციდის გამომწვევი მიზეზი. რა თქმა უნდა. დიდებშიაც და პატარებშიაც. როცა ადამიანი სასურწყვილებად მიდის და გზას ვეღარ აპოულობს, მისთვის ამ ცხოვრებიდან სასულ აღარაფერი აღარ არის. და მეტუმე და ბავშვისთვის. ბავშვ თუ განაწყენე. არა? იმას შეიძლება იმ დღესვე აი მეოთხე საათმა გადმოვარდეს და დაამთავროს რომ შენ დაგსაჩოს. შობელი რომ დასაჩოს, განა იმიტომ რომ სიკვდილი უნდოდა. დასაჯა, სამართალი მოახდინა. გამიგეთ, ბევრი ბავშვი საქართველოს ბევრია სუიციდი. ეს ძალიან ცუდი მოვლენა არის, ამას არ ვაკვირდებით ჩვენ და არ ვსავლობთ. სკოლას მიყავს, მასებს მიყავს სუიციდამდე ბავშვი. დაჩინებით თუ მუქარებით თუ შეფასებებით თუ სხვა ამგვარი და სახელმწიფოსაც მიხავს ამ გაუთებელი გამოცდებით და კონტროლებით და შეზღუდულობით, როცა მასებელი შემოქმედი არ არის, ბავშვიც არ არის შემოქმედი. ხო? თუ ბავშვი შემოქმედი არ არის, გიждდება ბავშვი. იმას სირბილი უნდა, ბუნების გარემოს გადაკეთება უნდა, ხატვა უნდა, სიმღერა უნდა, ცეკვა უნდა, ფრენა უნდა. დამდოს მასებელი სწავლა, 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 ლენინი მარ უგითხრა, აა, ვეღარ მოეშვით ამას კაცო. რაღა დრო სწავლა, იცხორე, იცხორე და იცხორე. აი რომ დაგახდეს მოწოდების სიმბოლო. იცხორე, შვილო, იცხორე და იცხორე საუკეთესო ცხოვრებით, ეხლაც და მერეც. თერე ჩვენ ინტერვიუს მანძილზე საუბრობთ სიყვარულზე. ჩემთვის სიყვარული ღმერთია.
თუმცა, მე მგონი საკმაოდ იშვიათია მორწმუნე მეცნიერები. Მაინც მუდმივად ჭიდილში არიან. Იგივე სამყარო შექმნასთან დაკავშირებით, ვერ შეთანხმდა სარწმუნება და მეცნიერება. Აი მეცნიერებაში როგორ შემოვიდა ღმერთი, თქვენ რას ასწავლეთ, თუნდაც მომავალ სამეცნიერო მუშაკებს თუ მოვაწეებს? ჯერ ერთი ღმერთი ჩემში თვის იმით არსებობს, რომ მე კლასიკა მიყვარს, მე გითხარი და ყველა კლასიკოს ქრისტიანული მოძღვრება აქვს საფუძვლად. იმიტომ რომ კლასიკური პედაგოგიკა დაიბადა აი სლავიანურ ევროპულ სივრცეში. არა? და არა ჩინეთში, არა იაპონიაში, არა ინდოეთში. იმათ არც ერთი კლასიკური პედაგოგი არ ყავთ. აი აქ დაიბადა და ქრისტიანული მოძღვრება საფუძველია. ამ ქრისტიანულ მოძღვრებას ბევრი რაღაცის გაკეთება შეუძლია. არ არის ჩვენგანი სამოწურული, არც ზნეობაში, არც კულტურაში, არც შრომაში, არც ურთიერთობაში. ვერ ამოწურეთ ესა, ეს მოძღვრება. ეხლა მეცნიერები არიან თუ არა, მე ვიცი, ზოგიერთი მეცნიერი ვსწავლობდი მათაც. ეინშტეინი, რომელსაც უყურებდა ცაზნეზარდიას, ეს არქიტექტორი რა, ის დიდი არქიტექტორი, რომელსაც ეს შექმნა, იმის იგი ზღვარი აღარ არის თუ თქვა. აშ არქიტექტურა. იმასთან მივიდნენ სტუმრები დარვინთან. და შულმა გაუკარები და უბნებ რომ დაბრძანეთ აგერ აქვს, მამა ეხლა ლოცულობს, გამოვა მიგიღებთ. დარვინი მას მორწმუნე ყოფილა, ლოცულობდა. ხო, ნილს ბორი. როცა დაუშვა ღმერთის პოსტულატი, მისი ექსპერიმენტები აიხსნა, ფიზიკური ექსპერიმენტები. ამოიღებ ექსპერიმენტს და რაღაცა დამატებითი გინდა. ხო, აი ასია ბევრი მეცნიერი, რომელიც ვერ ხსნის სამყაროს, თუ ეს პოსტულატი არ მოიმარჯვა. მაგრამ ზოგიერთი კი ავირზე შემჯდარი და იძახი, მაინც არ დავიჯერე პარაფერსო და სხვა. მითუმეტეს ვერც იმას დაუმტკიცებ, რომ ღმერთი არ და ვერც იმას დაამტკიცებ, რომ არ არის ღმერთი. რა გრჩება? რწმენა. მე უნდა ავირჩიო ჩემი გზა და ჩემა პედაგოგიკა. მარტვის გზა იცის. უნდა გწამდეს ღმერთისა და მორწმუნე უნდა შეხვიდე კლასში. ან ღმერთი გწამდეს, ან ცოლისაკ წამდეს, ქმრისაკ წამდეს, შვილისაკ წამდეს. მხვალდელი და რაღაცა ერთმენა და კონდეს რომ იმას იიდგა როგორც სამყაროზე. მარტო მიწარა საკმარისი. ამდენ ენერგიას 88 წლის ხართ, ხო? დიახ. თუმცა ძალიან ენერგიულად გამოიყურებით მუდმივად შეხვედრების სემინარები, მუდმივად დაფრინავთ სხვადასხვა ქვეყნებში, შეხვედრები გაქვთ. ეს რწმენა გაძლევთ ამდენ ენერგიას? რომ თქვენს ასაკში ძალიან ბევრი ადამიანი დიდი ხნის გასულია პენსიაზე. რწმენა მიჩით რა მომცა? მე არაფერს არ მეშინია. არაფერს არ მეშინია, აი თქვა სიკვდილი რო იყო, ხო, კიდეც მაინტერესებს რაგვარად მოხდეს ესა. და მარტო იმას ვნატრობ რომ შვიდად ვიყო რომ უყურო თვალებში როგორ უნდა მოხდეს. აი როგორც მეცნიერს რაღაცა აინტერესებს, არა რაღაცა ნახოს, ხელი მოკიდოს გაშინჯოს. ესე. ეს ერთი, მაგრამ მარტო ეს არ არის, მე მგონი, მარტო რწმენა არა. აბა. ხარჯდების სიცოცხლე. სიცოცხლე უნდა გიყვარდეს თვითონ. ისე უნდა გიყვარდეს სიცოცხლე, რომ მზად იყოს შეჭირო სიცოცხლე ამ სიცოცხლეს, აი გიყვარდეს ეს, აი რომანტიკოსი უნდა იყოს ცხოვრებაში. მეუღლის გარდაცვალებამდე გაინტერესებდა სიკვდილის პროცესი? მეუღლეს რომ გარდამეცვალა, წინის დავწერე ერთი უსასრულობაში გაცილება ქვია მას. როგორ ვაცილებდი მე უსასრულობაში მას, ის იწვა ჩემს წინ და ხელებს უკოცნედი და იცოდა რომ მიდიოდა და მიცოდა რომ მიდიოდა. და შევწყდეთ ყველა წამალი რომ შვიდად წასულიყო ამ ცხოვრებიდან, არა? რამდენი წელი იყავით ერთად? 50 წელი, სამითო დაგვაკლდა. 50 წელს და ის ერთად ხშიქმნიდით ამ პედაგოგიკას ჩვენს კოლეგებთან თანამშრომლობაში. მაგრამ მისი წასვლა კიდევ ერთი ჩემი წმენა გამიძლიერა, იმიტომ რომ მე ხუღურებდი როგორ მიდიოდა, როგორ უყურებდა კუთხეს, საიდანაც ვიღაცა მას არიგებდა, როგორ უნდა ესუნთქა და როგორ მეთოდურას სუნთქავდა, რომ რაღაცა უნდა გაეწყვიტა. თქოს და რაღაცას ეკაჩები და მე ისე უბრუნდები, გასცევდა ისე უბრუნდები, რომ ხალხალა გაწია, რა. ვიღაც არიგებდა მასა. აი ასე წავიდა ის, ნუ მაგალეს. ძალიან დიდი მადლობა. გიყვარდეთ სიცოცხლე და ყველა გიყვარდეთ და ხანგრძლივობა თავისუფლად მოგივათ. შური კიბოს წყარო არის. არა, სიძულილი იგივე წყარო არის. ხომ, წარსულისადმი ცრანლების ღრა და ის იგივე არის. სიძულვილი ეს ყველაზე ცუდია. არა, გაღიზიანებები, რაც ასე ახასიათებს, აქ რომ ჩვენთან ხალხი მოდის, პირობას უთქვამეთ ხოლმე. აი 9 დღე აქ იყავით, ეხლა გადიხართ აქედან. მონახეთ პატარ-პატარა საფლავები და ჩამარხეთ იქ თქვენი გაღიზიანება.
და წადით ისე. რა არ დაუბრუნდეთ ამას არასოდეს. არის თქვენ გაღიზიანება გეყვართ, ღიზიანდებით ხომ მე თუ არა ან ვინმეს გამოიჩინეს გამო, მაგრამ თუ გათავისუფლდებით, სულ ცოტა 5 წლის სიცოცხლე შემდგომ გარანტირებული გაქვთ. ეს დავუტოვოთ დამატებით იმისა რაც უკვე დიდი მადლობა. ჩვენს მაყურებელს მაშინ თქვენი სიტყვები დავუტოვოთ ინტერვიუს მთავარ შეტყობინებას და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო ინტერვიუსთვის. დიდი მადლობა და თქვენ შეჭიბეთ. ბედნიერი ვიყავით.